ძალიან ბევრი რაღაცები გაკეთდა. იყო დადებითი ყველაფერი, რა ვიცი. წესრიგია უფრო სხვა დროსთან შედარებით ყველაფერი მოწესრიგებული. არ უნდა იყოს ეს ამონგრეული ფილები და ისინი. უნდა იყოს ესე რა ყველაფერი, იმიტომ რომ ქვეყანა უცხოელი ჩამოდის, უპატრონო ძაღლები დარბიან და ეს უნდა ავიკეთოს. აქ რა დახმარებები კეთდება? წამლებია, დაფინანსება, ოპერაციებია. მე მაგალითად პირადად მადლობის მეტი არაფერი მეთქვის. აგერ ახლა ლამაზდება. ახლა უცბად არავინ გამდიდდებოდა, გამდიდდება და ბევრი გაკეთდა. სოფლებში ბევრი გაკეთდა. ჩვენ სოფელში წყალი გააკეთეს. ახაც ხედავდები რომ მუშაობა მიმდინარეობდა. უფრო უკეთესი გვინდა ბებო იყოს. ცოტა მოგვიმატონ პენსიაზე, ცოტა რაღაცა და აქ ქუჩაში რო არ ვიყო, ძულადა რო არ მოვდეთ. უბრალოდ კაფეები მაინც იყოს რა ადამიანები. შეხვდება მეგობარს დაჯდეს და ისე ამონოს. ეხლა ყოველს ხო არა უჯიბეში ეხლა რესტორნის თანხა და აი მაგას ვისურვებდი რომ სადმე რაღაცა ესეთი პეტრე რამე გაკეთებული იყოს. მე მგონი რომ ნორმალურად. ჩემი აზრით. არის ჩავარდნები, არის სხვა დარგში წინსვლა. არის აი ეკონომიკურ დარგში ჩავარდნები, არის სხვა ინფრასტრუქტურა, გზების დაგება, ეს მოწესრიგება, არის წინსვლა ზოგ შემთხვევაში. უკეთესია გამოსწორდეს ქვეყანა და ასეთი გაჭირება არ იყოს, როგორც დღესდღეობით არის.